ბავშვებს ყოლია დიდი და საყოლე. დიახ. მაგრამ ბავშვებს რა. ნუ დაუნახე იმას რომ მოსულ მოდიან რა. ეს რა გაიქცა რომ ბავშვები უნდა გამოვიდა, წაიყვან საყოლე რუსები მოდიან და ეს ბავშვები გამორეკა თვითონ დარჩა მოვლისელი წაი. ეს სად არის ხარ აბედი? ფილმშია და დანარჩენი არაფერი არ არის. ან ოჯახს არ დაკავშირებიან ისინი და ამის შემდეგ ისინი არავის არ დაკავშირებიან. ისინი ოჯახს არ დაკავშირებიან, აი ჩვენი სამართალ დამცველებით დაკავშირებიან, მაგრამ იმათით რაღაცა გაიგეს და ისინი არავის არ დაკავშირებიან. კიდე თუ მომხდა რა იმის მერე რაიმე შემთხვევა. აი წუხელი ძროხა დაიკარგა. ოღონდ მიიღები ზალი მიიღო და ვიდეო კამერები რომ ყენია რუსებს. რუსებს. იგი ძალიან წაყვანილია ძროხა ეგრე და დაასრულა იმ მოსკოვში. აი პარესკა თოკი გასჭირდა და ისეთო იყო. აჰა. რა თავი თვითონ გასჭირდა ძროხა.